რვა წელია ველოდები ჩემი ანგელოზის მოვლენას. რთული გზა გავიარე. ბოლოს მივაკლია და მივაგენი ნატო ექიმს. მართლაც რომ დავიწყეთ ესე ვთქვათ ურთიერთობა, მივყევი, მივენდე მას ბოლომდე, იმიტომ რომ გულისხმიერი ადამიანია, ზე პროფესიონალია და ეს ვიგრძენი მე მისგან პირველივე კონსულტაციას. ყველა გზა გავიარეთ ეტაპობრივად. იქნა დაწყებული ბუნებრივად გვეცა და მე ლაპაროსკოპია, ჰისტეროსკოპია. ბოლოს გავიკეთე ინვიტრო განაყოფიერება, ქალბატონი ნატოს დახმარებით და მივიღეთ ჩვენი პრინცესა, პატარა ელენე. დენიქს გაგზის გავლის შემდეგ საწავიდოდი ორსული თუ არა ისევ ქალბატონ ნატოსთან და მშობიარობაც რა თქმა უნდა ჩაიბარა ქალბატონ ნატო. მოგჯანდა, მოგჯანდა. ჩემი და მეგის ურთიერთობა 2022 წლიდან იყო, როდესაც მან პირველად მომართა, ამის შემდეგ იყო ძალიან დიდი გზა. თითქმის ყველა ეტაპის გავლა, აქ იყო ბუნებრივი გზით მცდელობა ორსულობის დაგეგმვის, შემდეგ იყო ჰისტეროსკოპია, იყო ლაპარასკოპია. ბოლოს მივედით ინვიტრო განაყოფიერებაზე, პირველივე ცდაზე ემბრიო ტრანსფერი იყო შედეგიანი. გადავიტანეთ გამოკვლეული ემბრიონი, მივიღეთ ორსულობა. ორსულობის განმავლობაში მე იმყოფებოდა ჩემთან მეთვალყურეობაზე და საბოლოოდ საკეისრო კვეთით დასრულდა ეს დიდი, მაგრამ ძალიან სასიამოვნო გზა. ძალიან დიდი მადლობა მინდა მართლა გადაუხადო ნატო ექიმს. იმიტომ რომ ეს გზა არ არის მარტივი გზა, არის ძალიან რთული გზა, ემოციურადაც და ყველანაირად. ამიტომ მართლა უდიდესი მადლობა მას ამ ყველაფრისთვის და აი ამ დიდი საჩუქრისთვის.